მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი თემატური გაშლები სხვადასხვა საკითხებზე, სხვადასხვა თემებზე, ყოველდღიური პროგნოზები და პირდაპირი ჩართვები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ აი ესეთი თემა. რა ბედნიერი მოვლენა შეცვლის თქვენს ცხოვრებას? როგორ მოტრიალდება თქვენი ცხოვრება ბედნიერებისკენ და ეს მოტრიალება იქნება ძალიან ისეთი მოულოდნელი? აბა ვნახოთ. რა ინფორმაცია აქვს ამასთან დაკავშირებით ლენორმანს? რა ბედნიერი მოვლენა შეცვლის თქვენს ცხოვრებას? გამოიწერეთ ტაროს არხი და იყავით ჩვენი არხის გამომწერი, რომ აღარ იყოთ სტუმრი სტატუსით. თქვენ გეკნებათ წვდომა ჩეთში, ჩეთთან უფრო სწორად, ჩეთიდან, რომ შეგეძლოთ პირდაპირ ეთერში შეკითხვის დასმის საშუალება რომ ქონდეთ და მიიღოთ ინფორმაცია. აგრეთვე ყოველი ვიდეოს ატვირთვის დროს თქვენ მოგივათ შეტყობინება და რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ინფორმაციები, თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. ესე იგი, მიუბრუნდეთ ჩვენს დღევანდელ თემას. რა ბედნიერი მოვლენა შეცვლის თქვენს ცხოვრებას? როგორ მოტრიალდება თქვენი ცხოვრება ბედნიერებისკენ? აბა ვნახოთ. ყველას გვინდა ბედნიერება და ვნახოთ აბა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც ვისაუბრებ დღეს და ვისაც მომაწოდებს ლენორმანი დღეს ინფორმაციას. რა ბედნიერი მოვლენა შეცვლის თქვენს ცხოვრებას? აბა ვნახოთ. რასთან არის დაკავშირებული ეს ბედნიერი მოვლენა? ჩანს აქ გზა, ემოციები, თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა, ემოციები, რაღაც გზასთან დაკავშირებით. ეს პირდაპირ მნიშვნელობით არ მიიღოთ ახლა, რომ აი კონკრეტულად გზა იყოს. ანუ რაღაცა მოდის თქვენკენ, გესმით, რაღაცა. აბა ვნახოთ. ვნახოთ, რა მოდის. ნახეთ. ადამიანი, მამაკაცი და აბა ვნახოთ კიდევ მესამე არკანიც რა მისიით მოდის. ბედნიერება, ჩემო კარგო. სამი არკანი ამოვიღე აი თქვენ თვალწინ. მე მგონი დაინახეთ, რომ კარგად ავჩეხე, დასტა და თქვენს თვალწინ ამოვიღე აი ეს არკანები. ესე იგი, აქედან დასკვნა შემიძლია გავაკეთო ასეთი, რომ თქვენკენ მოდის, თქვენ ცხოვრებაში შემოდის პიროვნება, რომელიც შემოიტანს ბედნიერებას. გესმით, აი სხვადასხვა დონეზე ბედნიერებას. ეს შეიძლება იყოს ფინანსური ბედნიერება, შეიძლება იყოს სულიერი, ფიზიკური, გესმით, აი სხვადასხვა მიმართულებით აი ეს ბედნიერებები. მოდით ნახოთ ახლა. აი ეს იქნება, ესე იგი, ზოგადად როგორ ხედავს ლენორმანი. მოდით ახლა უფრო განვავრცოთ ახლა ეს ინფორმაცია. როგორ გხედავთ თქვენ ახლა? რა მდგომარეობაში ხართ თქვენ ახლა? აბა ვნახოთ, როგორ გხედავთ ლენორმანი. როგორ გხედავთ? თქვენ გხედავთ განცდებში? თითქოს ახალი დამთავრებულია ვიღაცა პიროვნებასთან ურთიერთობა და თქვენი გზები გაიყო. აი ნახეთ, პრობლემა ჩანს, პრობლემა და საფიქრალი. აი თქვენ ახლა იმყოფებით აი ამ მდგომარეობაში, ესე იგი შეკითხვა არის ესეთი: თქვენი ახლანდელი მდგომარეობა, გზების გასაყარია, სავარაუდოდ თქვენი ურთიერთობა პიროვნებასთან დასრულებულია და თქვენ შორის არის რაღაც ესეთი ბარიერი, არასასიამოვნო, უსიამოვნო დიდი ბარიერი,
აი ნახეთ თქვენ, თქვენ ამოხვედით და მოდით რასთან არის დაკავშირებული აი ეს უსიამოვნო ბარიერი. ეს არის დაკავშირებული, ეს გამოიწვია მითქმა მოთქმამ, ენებმა, ლაპარაკმა, გესმით, აი რაღაცა ინფორმაციამ, ინფორმაცია, ლაპარაკი, აი ესეთი, აი ამან შემოიტანა თქვენ ცხოვრებაში აი ეს რაღაცა განხეთქილება ადამიანთან და ნახეთ აი ეს რაღაცა დარდი და გამაფრთხილებელი არკანი, კარმული არკანი ამოვიდა, რომელიც მიანიშნებს აი ამ ურთიერთობას, რომელიც ქონდათ ან ეხლაც არის და ძალიან ისეთი მტკივნეული, როგორ მტკივნეული, სულიერად, სულიერად მტკივნეული, აქ ჩანს პრობლემა, ძალიან ცივი რაღაც პრობლემა წარმოიშვება თქვენ შორის, თქვენ ჩანხართ აქ მარტო და რო ვიტყვი პირდაპირ პრობლემის წინაშე დგეხართ. ეს პრობლემა რა მოიტანა? მოიტანა საუბარმა, არასასურველმა საუბარმა და ეს არის კარმული ურთიერთობა, კარმული სიტუაცია. აბა ვნახოთ სამყაროს თანადგომა ამ სიტუაციაში თქვენთვის. სამყაროს თანადგომა, აი ასეთია ჩემო კარგო. სამყარო იცით რა არის, თქვენ ამ პიროვნებას კარგად არიცნობდით. მინდა გითხრათ, ამ პიროვნებას კარგად არიცნობდით. ძალიან შეუთამამდით, ძალიან გაუთამამდით, ძალიან შეეჩვიეთ, შეიძლება ითქვას ძალიან შეაჩვიეთ ენაც და მან გამოამჟღავნა რაღაცა მომენტებში თავისი ხასიათი ისეთი, რომ თქვენ უკან დაიხიეთ და თქვენ აი პირდაპირ სახტად დარჩით, რომ აი მე ეს მე რა მეგონა და თურმე რა ყოფილა. სამყაროს თანადგომა ამ ურთიერთობაში თქვენთვის. სამყაროს თანადგომა, სამყაროდან მოდის თქვენკენ რაღაც ისეთი იმპულსები, სიგნალები, გამაფრთხილებელი ნიშნები, მიაქციეთ ამას ყურადღება, რომ ეს ურთიერთობა თქვენი არისო. თქვენ და თქვენ როგორ ფიქრობთ? თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს ურთიერთობა თქვენი იყო? ყველას გექნებათ ამ შეკითხვაზე პასუხი თქვენ თავთან. მოდით ნახოთ სამყაროს რამდენად მოსწონს თუ არ მოსწონს ეს ურთიერთობა. აბა ნახოთ რამდენად მისაღები იყო სამყაროსთვის ეს ურთიერთობა. ეს ურთიერთობა დაიწყო ძალიან ისე სპონტანურად, სწრაფად, თითქოს რაღაცა კარგად იყო, აქ მოიაზრებოდა თქვენი ოჯახის შექმნა, ყოველ შემთხვევაში თქვენ გეგმავდით ამას, რაღაცა მომენტებში შეიძლება ისიც ფიქრობდა. რაღაც თავიდან ესე დაიწყო, მაგრამ ყველაფერი განვითარდა აი ასეთნაირად, როცა წარმოიშვა უკვე პრობლემები, როცა წარმოიშვა უკვე რაღაც ძალიან ისეთი წყალქვეშა დინებები გამოჩნდა და რამაც ხელი შეუშალა და გააფუჭა ეს ურთიერთობა და როგორც ჩანს, აი აქ ხელი შეუშალა უფრო გარეშე პირების ზეგავლენამ. ეს პიროვნება აღმოჩნდა რაღაც ძალიან ისე, რომ ადვილად ექცევა ადამიანების ზეგავლენის ქვეშ, მასე ადვილად შეიძლება სიტყვით ზემოქმედება, გესმით? და აი სწორედ აი ამან მოახდინა ამ ურთიერთობის გაფუჭება, თორემ თქვენ კიდევ ვიქნებოდით ერთად. მაგრამ რაც მართალია, მართალია, ამ პიროვნებაში იმალებოდა მეორე სახე, მეორე რაღაცა კაცრი, რაღაცა დაუნდობელი, მაგრამ იცით როგორია, ეს ორსახოვანი ადამიანია, რომელშიც სიმკაცრეც არის და თან ძალიან დამყოლი, რაღაცა ძალიან ბრიყვულად დამყოლი. თავისი ჭკუა არ აქვს, თავისი აზროვნება, უფრო მოქმედებს რაღაცა სხვისი აზრებით. ძალიან ადვილად შეგეძლოთ თქვენ ამ ადამიანის, რო ვიტყვენ, თქვენ ჭკუაზე დარება, მაგრამ ვიღაცა მესამე პიროვნებამ ძალიან ძლავრად, თქვენზე ძლავრად იმოქმედა, მისი სიტყვა უფრო ძლიერი აღმოჩნდა ამ პიროვნებაზე, ვიდრე თქვენ შეგეძლოთ. აი ეს ესეთი პიროვნება. შემდეგ ეს ეხლანდელი თქვენი მდგომარეობა განვიხილეთ. აბა ვნახოთ ახლა როგორ ხედავს პატარა ლენორმანი თქვენს მომავალს, რა ჩქარობს თქვენკენ. აქ ჩვენ საუბარი გვაქვს იმ ბედნიერ რაღაცა მოვლენაზე, ბედნიერ რაღაცა თქვენი ცხოვრების რაღაც ბედნიერი მოტრიალება, შემოტრიალება. და აბა ვნახოთ როგორ ხედავს ლენორმანი აი ამ ბედნიერ შემოტრიალებას.
დიახ, რაღაცა ჩქარობს აი თქვენკენ, მოიჩქარის, რომ თქვენ ცხენზე ამხედრებული, აი ესეთი ადამიანი, ალბათ პარტნიორი, რომელიც შემოვა თქვენს ცხოვრებაში, შემოვა თქვენს ცხოვრებაში, მოდის თქვენკენ, აი ნახეთ, ოჯახი ჩანს, სახლი ჩანს, სტაბილურობა ჩანს და აქაც არის ესეთი გამაფრთხილებელი რაღაცა წყალქვეშა ესეთი დინებები, გამაფრთხილებელი, რომ თქვენ იყოთ ფრთხილად. აი ამ პიროვნებასთან, თუმცა ზოგადად აი ამ პიროვნების შემოსვლა თქვენ გაგახარებთ. ეს იქნება რაღაცა ესეთი ბედნიერი რაღაცა ნაპერწკალი, ბედნიერი რაღაცა გამონათება თქვენ ცხოვრებაში, აი ამ ტკივნეული წარსულის მერე. თქვენ კიდევ განიცდით აი ამ რაღაცა წარსულის დანაკარგს დროდადრო და ვნახოთ აბა რასთან არის დაკავშირებული ეს. ხო, მოგონებებთან. მოგონებებთან არის დაკავშირებული კიდევ კარგი, ნუ ეს შეგვიძლია პრინციპში ამოვიღოთ, ამოვაგდოთ კიდევაც და დაგვრჩება აი ესე. აი ესე. მოგონება და წარსულში ჩარჩენა ჩვენ არ გვინდა, ანუ ესე იგი რას ვხედავთ აქ? მოდის ბედნიერება, რომელიც ძალიან გაგახარებთ და ეს მოგცემთ ძალას, ენერგიას და მომავლის იმედს. ეს პირდაპირ არის დაკავშირებული ოჯახთან, ოჯახის შექმნასთან, რაღაცა ბუდესთან, რაღაცა სახლთან, რაღაც აი ესეთი. აბა ვნახოთ რა განწყობით მოდის ეს პიროვნება თქვენს ცხოვრებაში. ჯერ ჩაკეტილია ინფორმაცია, ინახეთ, ჩაკეტილია ინფორმაცია და მაინც იქნებ გავხსნათ ეს ინფორმაცია. ინფორმაცია, რომელიც მოიცავს აი ასეთ სიხარულს, იცით რა არის ხოლმე, რამდენი ხანი გაგრძელდება ეს ბედნიერება, ეს უკვე პერსონალური გაშლის თემა იქნება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აქ ჩანს, რომ ეს პიროვნება ბედნიერებისთვის არის თქვენს ცხოვრებაში. აი ეს იქნება აი ეს რაღაცა ბედნიერი მოტრიალება თქვენს ცხოვრებაში, რომელიც ჩქარობს თქვენკენ. და მოდით ნახოთ აქვე ფინანსური ინტერეს, ფინანსური გაინტერესებთ ალბათ, ხო, ფინანსური საკითხი. აბა ვნახოთ აი ამ რაღაც ბედნიერ მოტრიალებასთან ერთად ფინანსური საკითხები როგორი იქნება. არ გაწყენდათ ხო ასეთი ინფორმაციაც? აბა ვნახოთ ფინანსური საკითხები როგორი იქნება. ამას ავიღებ. ფინანსური საკითხები, აი ამ ბედნიერ მოტრიალებასთან ერთად არ გაწყენდათ ფინანსური კარგი შემოსავალიც, ხო ესე? აბა ვნახოთ პირად ურთიერთობაში გამართლებასთან ერთად ფინანსური საკითხები როგორია? როგორია? ნახოთ აბა. შვენიერი. ნახეთ, ორი საკითხი ერთდროულად გაგაბედნიერებთ. ეს არის ერთი ბუდის შექმნა და პარტნიორული ურთიერთობა. არა, ბუდის შექმნა, არ ვიცი, არ ვიცი ჯერ ნამდვილად. ეს უფრო პერსონალური გაშლის თემა. ყოველ შემთხვევაში პარტნიორული ურთიერთობა, რომელიც აბა ვნახოთ როგორ ჩანს. აი ნახეთ, აი რაღაც გასაღებია და აი ამ ურთიერთობას დაედება საფუძველი, გესმით? რაღაც ახალი ურთიერთობის დაწყება და აი ეს ახალი ურთიერთობის ერთად შემონახეთ. აი ბეჭედი აქ გასაღებზე, აი ბედნიერების ბეჭედი. დიდი ალბათობი, დიდი პერსპექტივით ეს ურთიერთობა გადაიზრდება უფრო დაოჯახებაში. რაც შეეხება ფინანსებს, ფინანსებით შემოდის თქვენთან შემოკარგო, აი ნახეთ, მინდა გაგახაროთ აი სიხარული ფინანსურ შემოსავლებთან ერთად მოდის თქვენთან. რაც შეეხება ახლა ამას, ეს გზის გასაყარი რომ ჩანს, ეს რა არის? რა გადის თქვენგან? ვნახოთ. რა გადის თქვენგან? ეს არის აი ნახეთ, რა გადის თქვენგან? თქვენგან გადის აი წარსული, წარსული აი ეს ურთიერთობა, ისიც გამოჩნდა აქაც, რომელსაც თქვენ მოიაზრებდით, რომ იმასთან დაქორწინდებოდით და ერთად იქნებოდით. აი ეს გმიდის თქვენგან. ეს იყო ფუჭი ოცნება. და რაც რჩება არის ეს თქვენი მომავალი, რომელიც თქვენი ცხოვრების შემოტრიალება ბედნიერებისკენ. აი ესეთი გამოჩნდა, როგორც ფინანსური მიმართულებით,
ასევე აი ესეთი დაოჯახების მხრივ პერსპექტივა. შეგიძლიათ დასკრინოთ აი ეს კომბინაცია 1 2 3 4 5 შემოდის თქვენ ცხოვრებაში, აი ეს ინფორმაცია, ეს არის ერთგვარი პროგრამა. და შეგიძლიათ დასკრინოთ და რომ იმუშაოს აი ამ პროგრამამ თქვენს ახლო მომავალში. ხო, აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე: რა ბედნიერი მოვლენა შეცვლის თქვენს ცხოვრებას? როგორ მოტრიალდება თქვენი ცხოვრება ბედნიერებისკენ? აი ასეთნაირად მოტრიალდება მართლაც მშვენიერი ინფორმაცია. მომწონს, მეპირადად მიხარია და ღმერთმა ქნას, რომ ასრულებულიყოს თქვენს ცხოვრებაში აი ასეთი ყველას გინდათ ბედნიერება და წყვილება, რატომაც არა, ეს არის ჩვენი მისია. აი დაწყვილება და ოჯახება. ხო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქებით. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც შუამავალისთვის, ტაროსა და თქვენ შორის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ, რომ ეს მონაცემები ყველაფერი წერია ვიდეოს ქვემოთ. იქ არის აპლიკაციების ჩამონათვალი, სადაც ჩვენ შეგვეძლება ვიდეოს არის საშუალებით გავისაუბროთ, გავშალოთ პერსონალურად ტაროს კარტით. თქვენს თვალწინ მოხდება არკანების ამოღება. თქვენ უნდა გქონდეთ წინასწარ ჩამოწერილი კონკრეტული თქვენი შეკითხვები და აი ამის მიხედვით თქვენ მიიღებთ ინფორმაციას ტაროდან. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით უკვე გაფრთხილებული და ინფორმაციულად გამდიდრებული და შეიარაღებული. ასე რომ მინდა გითხრათ ჩემო კარგებო, დიდი მადლობა, რომ იყურეთ, რომ მისმინეთ, რომ ხართ ჩემთან ერთად. და გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას და მშვიდობიან მომავალს, ბედნიერ მომავალს. მომავალ შეხვედრამდე.